გამარჯვება, დღის კოდია საქართველოს პირველი არხის პირდაპირ ეთერში და დღევანდელი დღის კოდის წამყვანები გახლავართ ბატონი დავით ანდრიაძე, მოგესალმებით დაცვა და მოგესალმებით და მოგესალმები მაყურებელს. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავართ ლევან სონღულაშვილი, მხატვარი, მოგესალმებით ლევან და ვიწყებთ საუბარს. პირველი ბლოკის თემა გვაქვს კულტურული ფორუმი, რომელიც აჭარის ხელოვნების მუზეუმში, სახელმწიფო მუზეუმში აგვისტოში გაიმართება. რა მოვლენაა ეს, რატომ ბათუმი? ყველაფერი გვაინტერესებს, ცხადია. ამ არაფერი არ დაგვიმალო, მეც მოგესალმები ლევან. და რას ნიშნავს კულტურული ფორუმი? მოგესალმებით, მადლობთ სტუდიაში მოწვევისთვის. რაც შეეხება თვითონ ბათუმს და ამ კულტურულ ფორუმს, ბათუმში ცხოვრება რამდენიმე თვით გადავწყვიტე, როცა საქართველოში ჩამოვედი და ამ თბილისის ქაოტურ გარემოს, ამ ეკოლოგიურ უკვე კატასტროფას, საიდაც უკვე ეს ქალაქი მიდის ნელ-ნელა, მინდოდა რომ თავი დამეღწია. და იგივე სინგაპურში, ბერლინში, ნიუ-იორკში, აი ამ ქალაქებში მუშაობის შემდგომ გადავწყვიტე თბილისშიც მომეძებნა ისეთი ადგილი, სადაც თავს ვიგრძნობდი საქართველოში, თუმცა ამავდროულად სიმშვიდეში, სიწყნარეში, ამავდროულად იქნებოდა ქალაქი, სადაც შევძლებდი მასთან ადაპტირებას. ასეთი იყო ბათუმი ჩემთვის, რომელიც მომწონს ურბანულად, როგორც ვითარდება. საკმაოდ მშვიდი არასეზონურ პერიოდში ჩავედი ბათუმში და იქ გამომიყვეს სახელოსნო აჭარის კულტურისა და განათლების სამინისტრომ, რამდენიმე თვით დამითმეს ძალიან დიდი სივრცე, სადაც მონუმენტური ტილოების სერიაზე დაიწყო მუშაობა. პროცესში გაჩნდა იდეა, რომ სანამ ამერიკაში დავბრუნდები, ეს ნამუშევრები, რაც იქ შევქმნი, იქიდან ერთ-ერთი ტილოს პრეზენტაცია გამეკეთებია ბათუმის ხელოვნების სახელმწიფო მუზეუმში. თვითონ მუზეუმიც ძალიან დაინტერესდა ამ იდეით და გადავწყვიტეთ, რომ ამ ნახატის გარშემო მესაუბრა ფილოსოფოს, ძალიან საინტერესო ადამიანთან, ლექსო დორეულთან ერთად, რომელიც ტექსტის ავტორია და ვშლით აი ამ თემას, თვითონ ამ კონცეპტუალურ ნაწილს, შემოქმედებით ნაწილს, ანამუშევრის შესახებ. და ისე დაემთხვეს, დამთხვევი მომწონს ზოგადად, რომ უკრაინის ომის პერიოდი დაემთხვა ამ ნამუშევრის შექმნის პროცესს. თუმცა თვითონ ნამუშევარი გაცილებით ადრე დაიწყე მასზე მუშაობა. თუმცა ამ პროცესის პარალელურად ცხადია, ხო, რომ ეს გარემო ფაქტორები მოქმედებს შემოქმედებით პროცესზე. არა პირდაპირ, ეს არ არის ილუსტრაცია ომის თემაზე. თვითონ ნამუშევარიც ასე ომს არ ეხება. თუმცა ყველა ჩვენს ომს და ბრძოლას გავდივართ ცხოვრების სხვადასხვა ეტაპზე, ხო? მეც ახლო წარსულში გარკვეული ბრძოლები გავიარე საკუთარ თავთან, საკუთარ ცხოვრებაში და მგონია, რომ ადამიან, რომელიც ფიზიკურ ომშია ჩართული, თუ მენტალურ ომს გადის, ნებისმიერი ომი ომია და ბრძოლა საკუთარ თავთან, თვითგადარჩენასთან და შემდგომ უკვე აღდგომისკენ სვლა, რომ შენი თავის თან რეფლექსიით ეცადო, შენი იდენტობა კვლავ აღმოაჩინო, რომ განაგრძო ცხოვრება. ხო, შესაბამისად ძალიან საინტერესო იყო ის დამთხვევაც, რომ 8 აგვისტოს იხსნება გამოფენა. ეს არ იყო შეგნებულად გათვლილი და აგვისტოს ომიც, ეს 8 აგვისტოც, რაც სიმბოლურად უკავშირდება უკრაინაში მიმდინარე ომის პარალელურად, ჩვენს გვაქვს მსგავსი გამოცდილება აგვისტოს და ნამუშევრის პრეზენტაცია, რომელიც პირად გამოცდილებებს ეხრდნობა. და ბათუმში თვითონ ეს შემოქმედებითი პროცესი და ეს განვითარება არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა, ვიდრე თუნდაც დასავლეთში მიღებული გამოცდილება იმ დიდ ქალაქებში, სადაც მიმუშავია, ხო? და ძალიან მადლიერი ვარ თვითონ ბათუმის მუზეუმის, რომელიც წამოვიდა ამ ინიციატივაზე და იქ ხდება ეს პრეზენტაცია. შემდგომ უკვე Bio International, რომელიც საინტერესო პლატფორმაა, ეს კომპანია, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ფორუმის სამი პანელისგან გაგვეკეთებია, ეს იქნებოდა შემეცნებით საგანმანათლებლო ფორუმი, რომელიც თვითონ გამოფინა 8 აგვისტოს იხსნება, ხოლო 9 და 10 აგვისტოს გამართება ფორუმი მრავალი სტუმრით, ამ საქმის პროფესიონალებით. თემები იყოფა არტ ინდუსტრიების, სადაც იგივე თბილისის არტვირის წარმოადგენელი იქნება მოწვეული, ასევე გალერისტი, ასევე მუზეუმის თანამშრომელი, რომელიც გაშლიან, აი თქვათ, რა ტენდენციებია დღეს დასავლურ სამყაროში არტ ინდუსტრიის მიმართულებით, სად არის საქართველო დღეს და რატომ არის მნიშვნელოვანი იგივე კულტურის პოლიტიკის განვითარება ამ ქვეყანაში და
რა ფაქტორი აქვს აქ იგივე გალერისტს, კოლექციონერს, ხელოვანს, ხელოვნებად მცოდნეს, კრიტიკისა და კურატორიული ურთიერთობის განვითარება და ასე შემდეგ. თვითონ პანელის პირველი ნაწილი უკვე მედალ ექსოდორეულების საუბრებთ უშუალოდ ნამუშევარზე, მის ფილოსოფიურ ნაწილზე, კონცეპტუალურ ნაწილზე. Да მეორე ჩვენც რომ მოგვიყვეთ ცოტა აბა რა ფილოსოფია რა ფილოსოფია ესე რა დავასრულებ იმით რომ 10 აგვისტოს უკვე მეორე დღეს განათლების ნაწილი შემოდის, სადაც ვისაუბრებთ, თქვა საქართველოში მიღებული განათლების შემდეგ, როცა მიდიხარ დასავლურ სამყაროში, იქ მე სწორედ ასე მოხდა, იგივე ნიუ-იორკის ხელოვნების აკადემიის მაგისტრი ვარ, სადაც ძალიან მნიშვნელოვან ნიუ-იორკ ტაიმსის ართინ ამერიკას რედაქტორებთან, არტკრიტიკოსებთან ჰქონდა ყოველდღიური ურთიერთობა და ეს ცოდნა, ეს თეორიული ცოდნა და გამოცდილება პრაქტიკულთან ერთად, რაც იგივე საქართველოში შევიძინე, თვითგანვითარებით თუ უნივერსიტეტში კონკრეტულ პროფესიონალებთან მუშაობით. და მათ შორის შემიძლია ვთქვა, რომ დათო ანდრიაძე არის ის ერთ-ერთი, ვისაც ჰქონდა ბედნიერება საქართველოში ყოფნის პერიოდში მასთან კომუნიკაციის და ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო მასთან ურთიერთობა პროფესიონალ თვალსაზრისით. ამის განვითარება და უკვე სხვა სიმაღლეზე აყვანა დასავლეთში. და ის სტუდენტები იქნებიან თუ ხელოვნების სფეროს წარმომადგენლები, რომლებიც აი იგივე გერმანია, ეს დიდი ბრიტანეთი თუ ნიუ-იორკი. რატო არის მნიშვნელოვანი? გავემგზავროთ საზღვარგარეთ, სწორედ იმიტომ, აი ევროინტეგრაციისკენ მიმავალ გზაზეც თუნდაც, რომ უამრავი ახალგაზრდა წავიდეს დასავლეთში, გაიმაღლოს ცოდნა, დაბრუნდეს და ამის ინტეგრირება მოხდეს ამ ქვეყანაში. ახლა ამ თემებზე იქნება საუბარი. ეს ალბათ ძალიან საინტერესო იქნება ახალგაზრდა დამწყები მხატვრებისთვის, ვინც ახლა სწორედ აი თქვენი ნამუშევრის ნოლი მე ტანჯერე ხომ ესე ქვია, როგორ რაც ითარგმნება ლათინურიდან არ შემეხო. აი ამის კონცეფციაზე რო გითხრათ, რატომ არის ეს აქტუალური და მნიშვნელოვანი დღეს? აი 8 აგვისტოს და როგორც თქვენ ყვებოდით, მე მივხვდი, რომ აქ არის რაღაცა რეფლექსია ომზეც და რატო არის ეს მნიშვნელოვანი დღეს და რით შეიძლება დააინტერესოს მახველი? რა შეხება ზელაბარეთი? ხო, რა შეხება ზელაბარეთი? შეხება თავისთავად ისეთი კონცეფცია, ესეთი ინტერპლანიან ხო და ამ დროს პოლიტიკური კონტაქტები წექს. მოკლედ არ ვიცი მე ჯერ მე არც ნამუშევარი მინახავს, არც კონცეფცია ვიცი, არაფერი მე ფაქტურად ვარ ამ შემთხვევაში ტაბულარასის მდგომარეობაში, მაგრამ აბა დიახ, თვითონ ეს გამოფენა, ერთი ნამუშევრის პრეზენტაცია გალერეა ვინდო პროექტის მიერ არის დაორგანიზებული და ეს ნახატი, რომელსაც წარმოვადგენ ამ ერთ დიდ ნახატი თუ სურათი? ნახატი. ნახატია ესა? დიახ. თუ სურათია? სურათში რას გულისხმობთ? ფოტო? არა, თქვენ ნამუშევარი სურათს. დიახ, სურათი ნახატი. დიახ. ნახატია, სურათია. სურათი სურათ. ნუ გასაგებია ეს უფრო პროფესორული ტერმინოლოგიებს რო გავყვეთ, მაგრამ უფრო ფართო აუდიტორიისთვის გასაგები იყოს. მე ზეთან მიყვარს რომ სურათზე ამბობენ ნახატიო. ხო, ანუ უფრო პოპულარულ ენაზე რო ვთქვათ ნახატი. არა, ჩვენ მივაჩვიეთ უკვე. მივაჩვიეთ. ჩვენ მაშინ თქვენი მაყურებლისთვის სურათი, რომელიც წარმოადგენილი იქნება მუზეუმში. დიახ, ეს სიმბოლური სახელი ხო, ნოლი მე ტანჯერე, რომელიც პირველად და ყველაზე უფრო პოპულარული ხდება იოანეს სახარებიდან, როცა უკვე მკვდრეთით აღმდგარი იესო მიმართავს მარია მაგდალელს აი ამ სიტყვებით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა არის, როდესაც ჯერ კიდევ შეიძლება ითქვას ორ სამყაროს შორის მოქცეული იესო, რომელიც ფიზიკურ და მეტაფიზიკური სამყაროების გასაყარზე იმყოფება და შეუძლებელია უკვე მოხდეს ფიზიკური კავშირი და ურთიერთობა ამ შემთხვევაში მარია მაგდალელთან, იგი ამ სიტყვებით მიმართავს. მე ვემიჩნევი ამ შემთხვევაში სახარების შეიძლება ეს სურათი არ არის სახარების პირდაპირ ასე ვთქვათ ილუსტრირება, როგორც გითხრათ ეს სიმბოლური კონცეპტუალური ტიპის სათაურია, რომელიც იკვლევს აი სწორედ აი ამ შეხების შეუძლებლობას და აი მომენტს, როდესაც
ადამიანი, აი მეტაფიზი, აი რწმენისა და რწმენის კარგვის, ღმერთის ძიებისა, მისი სიკვდილის თუ ხელახლა დაბადების ცნებებს ეხება. და თავად ეს შეხების მომენტი, რომელიც არის ძალიან ისეთი, როცა ვერ ეხებია და თქვენც გქონდათ ახლა ხან მნიშვნელოვანი დანაკარგი ჩემს მსგავსად. და აი მაშინ, როდესაც რეაბილიტაციის პროცესს გადიხარ და იცი, რომ ფიზიკურ სამყაროში უკვე შეუძლებელია დაინახო ის, რასაც აი მთელი ცხოვრება ხედავდი, შემდგომ უკვე აი მეტაფიზიკურ და ფილოსოფიურ საწყისებს უბრუნდები, როცა საკუთარ თავში უნდა იპოვო ეს უხილავი შესაძლებობა აი ამ ხელის შეხების. ინტელექტუალურ შეხებაზე არის საუბარი, სულიერზე, რაც უფრო რწმენაზე და ფილოსოფიურ აი შრეებზე გადის, როდესაც კონცეფციად იქცევა პიროვნება. ისე ჩვენ ახლა პოსტ მეტაფიზიკურ სამყაროში უფრო ვცხოვრობთ და საინტერესო, როდესაც თანამედროვე მხატვარი ისევ მეტაფიზიკურ მხეცებზე ნადირობს, ეს თავისთავად საინტერესოა. თუმცა ყველაფერი მაინც სიმბოლური არის, თუმცა მეტაფიზიკაზე ვსაუბრობთ, აქ რა თქმა უნდა როგორც სახარება, აქ არ არის ილუსტრაცია სახარების, ასევე მეტაფიზიკა აქ არის გულისხმობა პირდაპირ კავშირში მეტაფიზიკა. ბატონო, ეხა თქვენ მოგდავთ სამყაროში, როდის გძნობთ თავს და როდის გძნობთ უკდავებში თავს? არ და გძნობთ აშკარად? დიახ, წინა პროექტის თუ გავითვალისწინეთ, იქაც მეტაფიზიკური თემა იყო და უკდავ სამყაროზე იყო ზუსტად, ხო, რჩეული სულების სამყაროზე. სტიქსი? არა. არა, მე რო ელიზიუმი. ელიზიუმი, ხო? დიახ. სხვათაშორის კარგია ეს, რომ ახსენეთ, იმიტომ რომ ელიზიუმის შემდგომ იქმნება ეს სტილო სწორედ და განსხვავებით ელიზიუმისგან, რომელიც პირობითად გარდამავალ სულთა სამყოფელი არის, ხო? ანუ სული, რომელიც უკვე გადადის მიღმიერ სამყაროში, პოტენციურ მიღმიერ სამყაროში და იქ იყრიან თავს. იდემეთ იდემ, ასევე ჩემი ძველი ნამუშევრების სერია, სადაც ასევე მასების თემა, ხო, აი ამ ბრბოსი, ქაოტურად მოძრავი ბრბო, რომელიც არისვენებს და ეს ერთი და იგივე მეორდება და ეს ცხოვრების ციკლი, რომელიც ევოლუციასთან ერთად ადამიანი, რომელიც ამ ევოლუციას გადის, მაინც რაღაც ეს ცხოველური საწყისები რჩება ამ ადამიანს ყოველთვის. და ღმერთის იდეა, ნუ ნიჩეშიც ხვდება სრულ სხვა ფორმებით, ხო? იგივე როცა ნიჩე ღმერთს ეხება, ის რა თქმა უნდა იმ ბიბლიურ ღმერთს არ ეხება და ის უკვე სხვა ამ მეოცე საუკუნის აი ამ ეგზისტენციალური პროცესებიდან გამომდინარე ეხება ღმერთს იმ თუნდაც იმ სოციო გლობალური თემების გამოძახილი არის იქ ღმერთ. ანუ ის ღმერთი აქ უკვე კონცეპტუალიზდება, ნაკლებად რელიგიური არის, ხო? და აი შესაბამისად დღეს ხელოვანიც, რომელიც იგივე სახარებას ეხება, ჩემ შემთხვევაში ასე არის, მე აქ ბიბლიურ კონტექსტს უფრო ნაკლებად ვეხები და აქ არის უფრო აი ჩემი ყველაზე ინტიმური თემები, რაც ჩემთვის მნიშვნელოვანი არის და რაც ჩემს გამოცდილებებს ეყრდნობა ცხოვრებაში, ის ყველაზე უფრო გულწრფელი შეიძლება იქცეს სწორედ ხელოვნებაში, იმიტომ რომ ახლა ჩემი რეფლექსია გლობალურ ეკონომიკურ პროცესებზე თუ პოლიტიკურ საკითხებზე, რა თქმა უნდა, მაქვს ჩემი პოზიცია, რომელსაც ყოველთვის ღიად და მკაფიოდ ვაფიქსირებ, მაგრამ ჩემ შემოქმედებაში ეს ნაკლებად დაຕვირთული არის ჩემი შემოქმედება. ამით ჩემი შემოქმედება ძირითადად ეხმარება პირად სუბიექტურ გამოცდილებებს. ეს იქნება პირადი განცდები, პირადი გამოცდილებები და რეფლექსია პირველში საკუთარ გამოცდილებებზე. და იქიდან გამოსვლაშიც აი ამ რაც პრობლემების ტრანსგრესია, ხო, აი ამ პრობლემების გადალახვა და გარდასვლაში მეხმარება ეს შემოქმედებითი პროცესი და თვითონ ეს პროცესი აქ საინტერესო შედეგთან ერთად. თვითონ პროცესი, რა პროცესებს გადიხარ იმ მასალებთან ერთად, რომელსაც თუნდაც მიმართ ამ შემოქმედების დროს, რომ გამოიყენო. ეს ეს რაღაცა მეტაფიზიკური პროცესია, ხო? ეს უფრო მედიტაციური პროცესი არის, დიახ. ხო, რაღაც იქით გადასვლა. ფიქრობ მასასადამე მუშაობ და მუშაობ. თუმცა აი აქ საინტერესოა თქვენ სუბიექტური ახსენით და რამდენად ფიქრობთ ხოლმე, რომ ეს უნდა განზოგადდეს, მაინც უნდა გახდეს ხელმისაწვდომი, იმიტომ რომ სუბიექტურის გააზრება იმის იმედი, რომ თანამოაზრე ან თანაგამაზრებელი გეყოლება, თუმცა ტილო იქნება იმისთვის, რომ წარსდგეს, ხო, მაყურებლის წინაშე და უნდა შეეძლოს, რომ მეც განვიცადო მასთან ერთად, ხო, მე შეგს. აბსოლუტურად გეთანხმებით. სწორი პარალელი არის იმ გაგებითაც, რომ აი ელიზიუმი, რომელიც
იქნებოდა ჩემი ცხოვრების ძალიან ცეთ კრიტიკულ პროცესში და ეს ამელიზიუმად ჩემთან ერთად გაიარა ცხოვრების სამი ძალიან ცეთ გარდამტეხი ფაზა. აი ეს განზოგადება ჩემ შემოქმედებაში ყოველთვის მუშაობდა იგივე სახეს, როცა ვეხები და როცა პორტრეტს მე არ ვხატავ და ვხატავ ზოგად სახეს პიროვნებისა, რომელიც შეიძლება ავტოპორტრეტიც იყოს და იქ ნებისმიერმა ადამიანმა საკუთარი თავი შეიძლება ამოიცნოს. ამ ხერხს იმიტომ მიუმართავ, ეს ჩემი ენა არის, შეიძლება ითქვას ფიგურატიული, რეპრეზენტაციული ენა, როდესაც ფიგურატიულ ხელოვნებაში მივდივარ აბსტრაგირებისაკენ. როდესაც სახე არის უფრო ზოგადი და აბსტრაქტული, აი თუნდაც ამ ნამუშევარში, ხო, ის ფიგურები, ის პერსონაჟები, რომელსაც თქვენ დაინახავთ, უფრო არის ერთი კონკრეტული პიროვნების დაშლილი ვერსია, რომელიც ფრაგმენტებად ხედავ სხვადასხვა მომენტში. ამიტომაც უფრო მე აქვს ვიკვლევ უფრო ადამიანის ფსიქიკურ მდგომარეობას სხვადასხვა მომენტში. ეს ფსიქიკური მდგომარეობა კვლავ გამოდის ჩემი ფსიქიკური მდგომარეობებიდან. და როცა მე აი ამ პიროვნულ პირად ისტორიას გადმოვცემ ვიზუალში, ის აქაც არის განზოგადებული. იმიტომ ეს კონკრეტული ისტორია ხდება იმდენად ზოგადი და აბსტრაქტული სურათში უკვე, რომ როცა მას მაყურებელი უყურებს, ის ჩემს კონკრეტულ ისტორიას ვერასდროს ვერ დაინახავს, თუ ზუსტად ვერ ეცოდინება საიდან მოდის ეს ისტორია. იმიტომ რომ ყოველი დამთვალიერებელი, ეს იქნებით თქვენ თუ ბატონი დათო, სრულიად განსხვავებულად წაიკითხავს ამ სურათს. მე ლექსოს შესანიშნავ ტექსტს გავეცანი ახლახან, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ცდება კიდევაც ჩემს კონცეფციას. და მე სწორედ ამიტომ მომწონს ეს ამბავი, რომ ეს ინტერპრეტირდება მრავალფეროვნად და მრავალი შრეებით. იმ ადამიანების გამოცდილებით თუ ინტელექტუალური ჭვრეტით, რომელიც ამ სურათს ხედავს და ინტერპრეტაციას აძლევს მას. და ინტერპრეტაცია მრავალინტერპრეტირებული შემოქმედა, და ვფიქრობ კიდევ უფრო საინტერესოა, ერთია რა დროს რა მდგომარეობაში როგორ და რა კონცეფციით ქმნის ხელოვანი ამ ნამუშევარს. მაგრამ როცა ეხები ამ ისეთ გლობალურ და მასშტაბ თემებს, მიუხედავად შენი პერსონალური გამოცდილებისა, აი ეს კონტრასტული საკითხები, სიკვდილ-სიცოცხლის თემა, სიყვარულის, ღალატის, ღმერთის არსებობის, თუ მისი კითხვის ნიშნის ქვეშ დაყენების ცნებები, პოსტმოდერნისტული სამყარო და დღეს უკვე ვიმყოფებით სამყაროში, რომელიც არის დიჯიტალური და პოსტდიჯიტალური ეპოქა, სადაც უკვე ხელოვნების რაობაც კი კითხვის ნიშნის ქვეშ დგება და უკვე NFT გამოდის კონკურენციაში და ეს ტექნოლოგიების საკმაოდ ისეთ ეს ჯაჭვი, ხო, და ეს კიდე ჭიდილი ტექნოლოგიებთან უკვე ხვდებით, რომ უნდა ვითანამშრომლოთ, უნდა ადაპტირება მოხდეს თანამედროვე ხელოვანების აი ამ საკითხებს და დღეს თუმცა სოფლიოში, მათ შორის საქართველოში, ყველა ადაპტირდება ამასთან. თუმცა ამ ადაპტირებებთან ერთად რაღაცები იკარგება ამ ისტორიული პარადიგმიდან, რაღაც ახალი ფორმები ჩნდება და ახალ ფორმებთან ერთად შეიძლება ტრადიციული მედიაც ისეთივე საინტერესო აღმოჩნდეს დღეს, ვიდრე თუნდაც გასულ საუკუნეებში იყო, როცა უბრალოდ მას ვიღებდით როგორც მოცემულობას. და დღეს აი ეს ჩიხში შესული ხელოვანი, რომელიც ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე დგას, ხო? სწორედ ეს გამოწვევები მე მიბიძგებს, რომ კიდევ უფრო აქტიური ვიყო და ძიების პროცესში კიდევ უფრო მრავალ და აღმოვაჩინო ამ გამოცდილებებთან ერთად. აქტიურობა თქვენ არ გაკლია დაშკარად, მაგრამ რა დარჩებოდა ლევან სონღულაშვილი ესეთი ენთუზიაზმისა და ავტოდიზაინის გარეშე? აი ამ ფორუმების, პანელების, კონცეფციების, ფილოსოფოსების და ასე შემდეგ გარეშე. აქვე დავამატებ, რომ ესეთ პანელები და ესეთ ფორუმები საერთოდ დამატებითი ლეგიტიმაციის ლეგიტიმაციაზეა გათვლილი, მაგრამ ჩვენსაც კრიტიკა როგორც ინსტიტუცია მართალია, მე თვითონ კრიტიკოსი ვარ, მაგრამ მე აბსოლუტურად არ აღვწერ ჩემ თავს არავითარ ინსტიტუციაში. მაგრამ კრიტიკა როგორც ინსტიტუცია ხელში არ არსებობს, ეს არის ერთ შემთხვევაში კუსტარული ფილოსოფოსობა და მეორე შემთხვევაში ეს არის სრულიად ცეთი არამოტივირებული და რა ვიცი ბოდვით ინტოქსიკაციებზე დაფუძნებული რაღაცა კვაზიმშელობები. აი რა ვიზი არის ეს ყველაფერი გათვლილი, როდესაც ჩვენთან ერთი მხრივ კრიტიკა როგორც ინსტიტუცია არ არსებობს და მეორე კიდე თუ არსებობენ თქვათ ესეთი ხალხი, ისინი არავითარ ინტელექტუალურ ძალაუფლებას არ ფლობენ. დამწარეგში კითხვა, მაგრამ დიახ, არა აბსოლუტურად გათავარ ჩვენს
კადრს მიღმაც ხშირად გვისაუბრი ამ თემებზე და ამ პრობლემებზე, რომელიც რეალურად დგას ინსტიტუციებში განსაკუთრებით და დღეს ცალკეულ ინდივიდებს ედგას საიმსფეროს განვითარება, აი ამ ინიციატივებს ედგას უფრო ცალკეულ ინდივიდების, თუმცა ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ხელოვანები, საინტერესო თეორეტიკოსები ძალიან, რომლებიც მაინც მხოლოდ მათ ენთუზიაზმს ემყარება მთელი ამ პროცესების უბრალოდ ცოტა მართვა და ცოტა წინსვლა, მაგრამ ხო, აი ინსტიტუციონალურ დონეზე ეს ჯერჯერობით ამ ქვეყანაში არ არის განვითარებული. არ ვიცი, ეს კეთილინება არ არსებობს ამის, თუ პროფესიონალთა გუნდი, რომელიც შეიყრება და ამაზე იმუშავებს, მაგრამ ფაქტია, რომ წლებია უკვე 2022 წელია და კვლავ იგივე პრობლემებზე ვსაუბრობთ, რაც იყო 10-20 წლის წინ, და ეს ძალიან სამწუხარო არის. ნახო, ამას დირექტივებით ვერ შემოიტანდა. მაგრამ აი ეს ფაქტი თვითონ, რომ თუნდაც მე, რომელიც ვცხოვრობ ამერიკაში, განათლება მივიღე, უმაღლესი განათლება როგორც საქართველოში, ასევე ამერიკაში და ხშირად მოგზაურობ, მე ყოველთვის ვცდილობ, რომ დავბრუნდე საქართველოში, აქაც გამომართო სახელმწიფო გამოფენები, სხვადასხვა პროექტებში მივიღო მონაწილეობა, ამაში ჩავრთო ის პროფესიონალები, რომლებიც ამ ქვეყანაში არსებობენ, არიან ძალიან საინტერესო, მაგრამ შეიძლება იყვნენ ჩრთილში, იყვნენ კულისებში სხვადასხვა მიზეზების და გამო, და მე მინდა, რომ სწორედ მათთან თანამშრომლობით, მათთან ურთიერთობით, ეს იქნება ინტერვიუ, ეს იქნება პანელი, ეს იქნება საჯარო თუ ნებისმიერი ტიპის დიალოგი თუ შეხვედრა, ჩავერთო, მივიღო მონაწილეობა და ჩემი ცოდნა გამოცდილება, თუნდაც აი ხლა ამჯერად ხო ახალგაზრდებს გავუზიარო, თუნდაც აი ბევრს წარმოუდგენლად მიაჩნია, რომ არსებულ სოციო-ეკონომიკურ სიტუაციაში, რომელშიც საქართველო იმყოფება, როგორ შეიძლება თუნდაც უამრავი სოციალური დაუცველი, შესანიშნავი საინტერესო ახალგაზრდობა ყავს, რომელთაც წარმოუდგენლად მიაჩნია დასავლეთის ძალიან ძვირადღირებულ უნივერსიტეტებში გაემგზავროს, მიიღოს განათლება. ბევრი ქვეყნიდან გარბის კიდევაც და ზოგი უკან დაბრუნებაზე არც კი ფიქრობს. და მინდა ჩემი მაგალითით, თუ მე შემიძლია ეს მოვახერხო, რომ როცა მე ვბრუნდები, აქ ვახორციელებ წლის რაღაც გარკვეული პერიოდი, აქაც მუშაობ, აქაც ურთიერთობ ადგილობრივ ხელოვანებთან, არტკრიტიკოსებთან, რომ ეს ინსტიტუცია ცოტა უფრო მეტად განვითარდეს და ამას უფრო სერიოზული ფორმები და უფრო მასშტაბური ფორმები მიეცეს. ხოლო ამ ახალგაზრდებს მოუწოდებ, რომ არ დანებდნენ და ცოცნება არ დაკარგონ და ყოველთვის აქტიურები იყვნენ, იმიტომ რომ მე მაგალითად არასდროს არ ვფიქრობდი იმაზე, რა მდგომარეობაში ვიმყოფები ახლა მე. სოციალურ საკითხებზე ვსაუბრობ. სად ვარ მე, სად ვცხოვრობ? მე ყოველთვის ვფიქრობდი იმაზე, სად ვიქნები ხვალ. და ცოტა შორეულ პერსპექტივაში ვხედავდი საკუთარ თავს. ძალიან რთულია იწინასწარმეტყველო რამე, თუმცა აი როცა ამბიცია გაქვს, მიზანი გაქვს და შრომობ ძალიან ბევრს, ეს შეეხება ინტელექტუალურ შრომას, ეს შეეხება შემოქმედებით განვითარებას, მუდმივ უკმაყოფილებას და განსაკუთრებით კრიტიკა ეგულისხმე, ახსენეთ ახლა, და პირველ რიგში თვითკრიტიკას, ხო? საკუთარი თავისადმი კრიტიკულ მიდგომებს, იმიტომ რომ როგორც არ უნდა გაგაკრიტიკოს შენ კრიტიკოსმა, მაინც საუკეთესო კრიტიკოსი და მიმღეობა კრიტიკისაც რო გქონდეს ადეკვატური, შენ უნდა იყოს საკუთარი თავის მიმართ, ხო? ერთი მომენტი, რომ დღეს კრიტიკოსები აკრიტიკებენ სიტყვა არა მხატვარს, არამედ ინსტიტუციას, რომელიც არ არსებობს. ეს კრიტიკა დღეს შეუძლებელია. ჰაშიკერა შეუძლებელია. ძალიან დიდი მადლობა ლევან. მაყურებელს კი მინდა შევახსენო, რომ ლევან სონღულაშვილი მხატვარი იყო ჩვენი სტუმარი. ჩვენ საუბრობდით გამოფენაზე და შემეცნებით ფორუმზე, რომელიც ერთღონძიებაში ერთიანდება. ორგანიზატორები გახლავთ ბიო ინტერნეშნალი, ოლგა ბაბლუანი და გალერია ვიდეო პროექტი. გამოფენა გაიხსნება 8 აგვისტოს, შემეცნებითი ფორუმი კი 9 და 10 აგვისტოს გაიმართება. დამატებითი ინფორმაცია და სარეგისტრაციო ბული შეგიძლიათ იხილოთ აჭარის ხელოვნების მუზეუმის გვერდზე. ჩავიდეთ. დიდი მადლობა. ჩავიდეთ აჭარაში. ახლა გავდივართ მცირე სარეკლამო ჭრაზე, რომელიც სავალდებულოა ჩვენი გადაცემისთვის. გვიყურეთ აუცილებლად, არ გადართოთ.